სასამართლო ხელისუფლების დამორჩილება და მისი დამოუკიდებლობის შეკვეცა ასე აფასებს უზენაესი სასამართლოს მოსამართლე გიორგი მიქაუტაძე ეგრეთ წოდებული ვეტინგის სისტემის შესახებ ინიციატივას. მოსამართლის მოსაზრებით მსგავსი მეთოდებით მოსამართლეების შემოწმების აუცილებლობა ქვეყანაში არ არსებობს. მისივე თქმით გაუგებარია იმ ექსპერტთა ვინაობა და მიზნები, ვინც შესაძლოა მოსამართლეების შეამოწმოს. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე მიიჩნევს, რომ დაუშვებელია ყოველჯერზე, როდესაც პოლიტიკური სპექტრი შეიცვლება, მოსამართლეთა მსგავსი ტიპის შემოწმება, რადგან მისი მოსაზრებით ეს იქნება შეუქცევადი პროცესი, რომელიც მოსამართლის დამოუკიდებლობას ხელს შეუშლის. აშკარაა, რომ ეს შემოწმების რეალური საფუძვლები არ არსებობს, არ არსებობს ამის ფაქტობრივი გარემოება და არანაირი მტკიცებულება და ესეთი ზუსტად გამოგონილი ტყუილებით ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ხელოვნურად შეუქმნან საფუძველი ვეტინგის პროცედურას. Რაც რისი მიზანიც გახლავთ რეალურად სასამართლო ხელისუფლების დამორჩილება, გავლენების გაზრდა, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების და არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების გავლენების გაზრდა სასამართლო ხელისუფლებაზე და ამ ფორმით სასამართლო დამოუკიდებლობის შეკვეცა, რაც არის აბსოლუტურად მიუღებელი და დაუშვებელი. ძირეულ შინაარსი რაც არის ამის, რომ ეს ხორციელდება პოლიტიკური ჯგუფების მოთხოვნით. Თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენადაც, რამდენჯერაც, ესე ვთქვათ, პოლიტიკური სპექტრი განახლდება ქვეყანაში, იმდენჯერ უნდა ჩატარდეს ვეტინგი და იმდენჯერ განახლდეს სასამართლო კორპუსი.